Ინგუშა ჩემი მიმდინარე სპეცოპერაციის დროს სამართალდამცველებმა ერთ-ერთი ბოევიკი მოკლეს, რომელსაც ტერაქტების სერიის მოწყობა შეედება ბრალი. ბოევიკის ბლოკირება ორჯონიკიძეევსკაიას დასახლებაში ერთ-ერთ სახლში განხორციელდა. სამართალდამცველების მოწოდებაზე იარაღის დაყრისა და ჩაბარების შესახებ ბოევიკმა მათ ცეცხლი გაუხსნა. სროლის შედეგად ერთი სამართალდამცველი დაიჭრა. ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენლის განცხადებით, ბოროტმოქმედი ასაფეთქებელი მოწყობილობების დამზადებაზე სპეციალიზირდებოდა. სახლში, სადაც ის იმალებოდა, სამართალდამცველებმა იარაღი და დიდი ოდენობით ტყვია წამალი იპოვეს.